მოგესალმებით ყველა შეომეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ტოპ 5 თამაში საშუალო კომპიუტერებისათვის. ნაწილი მერვე. მოდეთ განვიხილოთ დღევანდელი ჩვენი ხუთეული და ვნახოთ თუ რა თამაშები მოხდნენ, ასე თქვათ, ჩვენს დღევანდელ ტოპში. პირველი თამაში ეს არის Play With Me. ეს არის გენიალური თამაში, მეგობრებო, რომელიც გამოვიდა სულ რაღაც ეხლახანს, დაახლოებით 2017-2018 წლის, ასე ვთქვათ, პერიოდში. თამაში ძირითადად არის ჰორორ ჟანრის, საშინელებათა ჟანრის, სადაც თქვენ გიწევთ უამრავი თავსატეხისა და ასე ვთქვათ, დაბრკოლებების გადალახვა იმისათვის, რომ თქვენი პერსონაჟი გადაარჩინოთ და არ გახდეს, ასე ვთქვათ, მანიაკის მსხვერპლი, რომელიც ნადირობს თქვენზე. თამაში ძირითადი მოთხოვნები არის ის, რომ მას სჭირდება ნებისმიერი Windows-ი, Windows 7-დან უახლეს ვერსიებამდე, ოპერატიული 4GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 1GB მოცულობის. რიგით მეორე თამაში ჩვენს ტოპში ეს არის Motorizer 4 Deluxe Edition-ი, მეგობრებო, გენიალური თამაში, რომელიც დაფუძნებულია რეალურ, ასე ვთქვათ, პარიზ-დაკარის მოტორბოლებზე და ამავდროულად მთელი, ასე ვთქვათ, ავტო და მოტოსპორტის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებზე, რომლებიც რეალობაში არსებობენ. თქვენ ამ თამაში ნახავთ უამრავ, ასე ვთქვათ, რეალურ პერსონაჟს, რომლებიც საკმაოდ დიდი სახელით გამოირჩევიან მოტოსპორტში. მოგიწევთ, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ლამაზი, ასე ვთქვათ, ლოკაციის ნახვა, სადაც თქვენ უნდა მიიღოთ შეჯიბრში მონაწილეობა და გაიმარჯოთ, რა თქმა უნდა. თამაში ძირითადი მოთხოვნილებები კი არის ის, რომ მას სჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 4GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 1GB მოცულობის. რიგით მესამე თამაში ჩვენს ტოპში ეს არის, მეგობრებო, Creepy Road, გენიალური თამაში, სადაც სიუჟეტი ვითარდება ოდნავ არეულ ქვეყანაში, სადაც თითქმის ყველა, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნის წარმომადგენელი არის ჭკუიდან შეშლილი და თქვენმა პერსონაჟმა უნდა გაუძლოს ამ, ასე ვთქვათ, ადამიანებთან ბრძოლას, უნდა შეინარჩუნოს საკუთარ თავთან კონტროლი და ეცადოს, რომ ისიც არ შეიშალოს. თამაში ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ მას სჭირდება ნებისმიერი Windows-ი, Windows 7-დან უახლეს ვერსიებამდე, ოპერატიული 4GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 256MB მოცულობის. რიგით მეოთხე თამაში, მეგობრებო, ჩვენს ტოპში ეს არის The Council ეპიზოდი, მეგობრებო, ისტორიული თამაშის ეპიზოდი, რომელიც დაყოფილია რამოდენიმე ეპიზოდად და აქ ამ მომენტისათვის გაერთიანებულია 3 ეპიზოდი ერთდროულად. თამაში არის ძალიან საინტერესო და ჩამთრევი, ვინაიდან და რადგანაც ის ძალიან ბევრ საიდუმლო და, ასე ვთქვათ, საინტერესო ისტორიულ ფაქტებთან არის დაკავშირებული. მისი ძირითადი მოთხოვნილებები კი არის ის, რომ მას სჭირდება ნებისმიერი Windows-ი, Windows 7-დან უახლეს ვერსიებამდე, მხოლოდ 64-ბიტიანი ვერსიები, მეგობრებო, ვინაიდან და რადგანაც 32-ბიტიანზე მას არ აქვს მხარდაჭერა, ოპერატიული 4GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 1GB მოცულობის. და დღეისათვის ბოლო თამაში ჩვენს ტოპში ეს არის Vanquish-ი, გენიალური თამაში, რომელიც მომავლის დროზეა, მეგობრებო, თქვენ ხართ ერთ-ერთი მომავლის ჯარისკაცი, რომელიც იბრძვის უსამართლობასთან და ცდილობს აღადგინოს წონასწორობა, ასე ვთქვათ, სამყაროში. ამავდროულად ის იბრძვის ყველაზე დიდ სინდიკატს და ცდილობს მის დამარცხებას, ვინაიდან და რადგანაც ეს სინდიკატი იბრძვის მშვიდობიან მოსახლეობას და ნადგურებს მას. თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ მას სჭირდება ნებისმიერი Windows-ი, Windows 7-დან უახლეს ვერსიებამდე, ოპერატიული 4GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 2GB მოცულობის, მეგობრებო. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. იმედია, მოგეწონათ ჩემს მიერ შერჩეული ახალი ტოპ 5 თამაში და იპოვით თქვენთვის საინტერესო თამაშებსაც. დღეისათვის კი კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. რა თქმა უნდა, თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, აუცილებლად დაწერეთ ან კომენტარებში, ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.